ზოგჯერ არ გვაქვს პროდუქტები და მეზობელი ზიდავს. დღეს რა ჭამეთ? მაკარონი. გუშინ? გუშინ ჩაი დავლი. სკოლაში ბავშვმა უთხრა რა კარგია რომ მამა არ გყავსო და ნერვული სტრესი მიიღო იქა კიდე ბავშვმა. დაცინა და ბუჩა თაიგდო. 2 წელია დაღუპვილი ყავს მეუღლე. ვზდი მე ჩემს სამ შვილს, არასულწლოვანებს. მჭირდება დახმარება, შაქრიანი ქალი ვარ, ინვალიდი ქალი ვარ. დედიკო ჯოხი დადის უჯერს სიარული. ხის ტკივა და ვერ აკეთებ საქმეებს. ვახმარებო სახლდავალაგებია. სახლში არ არის შკაფი. ხომ ჩემი ტანზეები ჩავალაგო. მეორე სართულზე წყალი ჩამოდის და ჩვენ ტაშტებში ვდგავთ. დედა, დედიკო, ჩემო ლამაზო, ამ სიმღერა შენ გიწვი, რომ გაგახარო. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.